Ruimevis dedata samonastro kompleksi shemavali khvtismshoblis midzinebis saxelobis tazris mishedebloba dasrulebis stadiashia. Tazris mishedebloba daakhlobit tselitsat nakhavris tsin daiqo. Khvtismshoblis midzinebis saxelobis akhladashenebuli tazari 26 avgustos chiaturisa da sachkheris mitropolitma meupe Danielma akurtkha da pirveli tsirvats agavlina. Tsirvas chiaturisa da sachkheris eparkhiis sasuliero pirebi. Ruimevis monastris dedebi da mrevlies tsreboda. Aseve stumrat imqopeboda zalaantkhvis tsminda Basili didis Monastris წინამძღვარი ღვთელმონაზონი ბასილი, რომელიც მეუფე დანიელის ძმაა. Მათ მრევლს მარიამობის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცეს. Მინდა მიულოცო პირველ რიგში ჩვენს ბუმავის მონასტრის დედებს, ჩვენს ქალაქზე მლოცველები არიან, ჩვენ ქვეყანაზე მლოცველები არიან და მაგათი ლოცვის მადლი ალბათ ეს ყველაფერი ასეთი სისწრაფით აშენდა და ასეთი ლამაზი და კარგი გამოვიდა. მართლა რაღაც საოცარი სიმშვიდეა, ძალიან ლამაზი გარემოა თქვენ ხედავთ და თვითონ ტაძარი რაღაც ძალიან დიდებულია და მშვენიერი გამოგვივიდა. ჭიათურაში დღევანდელი დღის მადლი ტრიალებს მოფენოდეს მთელ საქართველოს, მთელ ერთს. ახალი სასწაულის თუ იმეს არ ჯერა, მოდი და ნახეთ ეს ტაძარი. დღეს აშენებული ასე მოკლე დროში ამ პატარა ადგილზე ამხელა კომპლექსი ეს სასწაული. დღეს მღვიმევის წმინდა ეკატერინეს დედათა მონასტერში იკურთხა ახლად აშენებული ტაძარი ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელზე. მიძინების მარხვა ახლა და ეს არის უდიდესი შენაძენი მონასტრისათვის. მონასტერმა მიიღო არაჩვეულებრივი ახალი, შეიძლება ითქვას, ანსამბლი ახალი თანამედროვე მონასტრული ხუროთმოძღვრების. მე მინდა ეს ქალბატონი რუსუდანი ხუროთმოძღვარი დავლოცო, მშენებლები დავლოცო, შემომწირველები და ყველა ვინც ლოცულობდა ამ კომპლექსის, რომელმაც დაამშვენა ჭიათურა რაღაც ერთდროულად სიძველე, თითქოს სულ იყო აქ ეს, ისე ჩაეწერა ამ ლანდშაფტში, ამ მონასტერში და ეს არის ძალიან დიდი შემომატება მთელი ეპარქიისათვის, ჩვენი ეკლესიისათვის და მე ვულოცავ პირველ რიგში მონასტერს, მერე ჩვენ ეპარქიას და მთელ საქართველოს ამ დიდებულ დღეს და დღეს მოხდა კურთხევა ახლად აშენებული ტაძრისა და ყველას ვულოცავ ამ ბედნიერ დღეს, ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის დამდეგ მიძინების დღესასწაულს ასევე ულოცავ ყველას და ღვთისმშობლის მადლი არ მოშლოდეს ჭიათურას, საჩხერეს და სულიერ საქართველოს.